მოგესალმებით, მე ვარ თერმინეს არიძე, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით 17 დაწესებულება, ვეტერინარული კლინიკა, აფთიაქი და ზოომაღაზია შეისწავლა, სადაც დარღვევები 11 მათგანში აღმოჩნდა და ისინი დაჯარიმდნენ. სწორედ რა დარღვევები აღმოჩნდა აღნიშნულ დაწესებულებებში, რეგი და რა საფრთხეებს უქმნის ვადაგასული პრეპარატების გამოყენება მეცხოველეობაში და სოფლის მეურნეობაში, ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება სუსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ქალბატონი ლია ბექაური. მოგესალმებით, ქალბატონო ლია. გადმოვთ თქვენთან პირველი კითხვით, მაინტერესებს ძირითადად რა სახის დარღვევები აღმოაჩინა სააგენტომ და რამდენად დიდი იყო იმ პრეპარატების და საკვები დანამატების მოცულობა, რაც სააგენტომ ამოიღო ამ დაწესებულებებიდან. სურსათის ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური სამართველო განახორციელა სახელმწიფო კონტროლი ვეტკონტროლქვემდებარე ობიექტებში. ვეტკონტროლქვემდებარე ობიექტები, ეს არის ვეტერინარული აფთიაქი და ვეტერინარული კლინიკა. აგრეთვე სახელმწიფო კონტროლს ექვემდებარება ცხოველთა თავშესაფარი, რომელიც ჩვენ რეგიონში არ ფუნქციონირებს, ცხოველთა საკვების საწარმო, რომელიც ჩვენ რეგიონში არ არის. რასაც შეეხება ძირითად დარღვევას, ეს იყო ვადაგასული ვეტერინარული პრეპარატის რეალიზაცია ვეტერინარულ აფთიაქებში. ეს ქმედება ითვალისწინებს ჯარიმას, ვეტ პრეპარატი, რომელიც არის ვადაგასული, ილუქება და შემდგომში ნადგურდება. ასევე ჩვენთან იყო ასეთი დარღვევა, როგორც ფუნქციონირება ვეტერინარული აფთიაქის რეგისტრაციის გარეშე. ანუ ბიზნეს ოპერატორი ფუნქციონირებდა და არ ჰქონდა გავლილი რეგისტრაცია. ყველა ობიექტი უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად და უნდა ჰქონდეს მინიჭებული კოდი. ეს კოდი ასახავს ამას, რა საქმიანობას ახორციელებს ბიზნეს ოპერატორი. ანუ მაგალითად, ვეტერინარული აფთიაქი აქვს, ვეტ სამკურნალო აქვს, აქვს ვეტ საქმიანობები სხვადასხვა სახით, თუ ახორციელებს ცხოველთა საკვების რეალიზაციას. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ვეტერინარული დაწესებულებების წარმომადგენლების კომენტარი აღნიშნულ საკითხზე, რის შემდეგაც დავრუნდებით ეთერში. ყველაფერს თავისი ვადები აწერდა, რა თქმა უნდა, ის უნდა დავიცვათ. მომხმარებელი უყურებს ვადებს, მაგას ვიტყვი ნამდვილად, რომ ვადებს უყურებს, კითხულობს თვითონვე. რომ არ იყოს კარგ პირობებში შენახული, ანუ მაციურის პირობებში, რა თქმა უნდა, ეფექტურობა არ ექნება. ამიტომ მე პირველ რიგში უნდა იყოს დაცული. რა თქმა უნდა, თუ ეფექტურობა არ ექნება და იმაც, რაც ტყუილად ჩაუტარებთ, ის დაავადება შეხვდება და ცხოველისთვის ლეტარულად დასრულდება. ამიტომ აუცილებელია, რომ ვადები იყოს დაცული. Ну, ვადაგასული მედიკამენტები მე არ მქონია, საბედნიეროდ, ყველაფერი ჩემს მაღაზიაში წესრიგში იყო. ვაქცინები ინახება ყოველთვის მაცივარში და ეგპირობები ყოველთვის დაცულია. ცხოველთა კვებაცაც თავისი ვადები აწერია და ეგეც დაცულია, თუმცა არ ამგონია რამე ისეთი პატარა ვადაგაცილება, ვადაგადაცილება ძალიან დიდ საფრთხე შეიცავდეს ცხოველისთვის. ტიკტილი შეიძლება გამოიწვიოს უარყოფითი, ეს რა, უკუჩვენებები უფრო სწორად. მაგრამ შემთხვევები არ ქონია ჯერ მაგასთან დაკავშირებით. მაგალითად, ვაქცინები თუ არ შეინახე შესაბამისად მაცივარში, თავისთავად აღარ გამოდგება, მაგრამ რავი, ჯერჯერობით ეგეთი შემთხვევები არ გვაქვს, რომ ვინ ვადაგასული იყოს ან არასწორად შენახული იყოს. დაბრუნდით კლავ ეთერში, გადმოვთ თქვენთან შემდეგი კითხვით, ქალბატონო ლია. რამდენი ლარი თვალისწინებს ჯარიმა ძირითად შემთხვევაში და აღნიშნული გამოვლენილი დარღვევების შემთხვევაში რამდენი ლარი დაჯარიმდა ეს ობიექტები, რაც ჩვენი რეგიონის ფარგლებში იმყოფებოდნენ? ვადაგასული ვეტერინარული პრეპარატის რეალიზაცია, ასევე არარეგისტრირებული, საქართველოში არარეგისტრირებული ვეტ პრეპარატის რეალიზაცია, ფალსიფიცირებული ვეტ პრეპარატის რეალიზაცია ითვალისწინებს 1000 ლარიან ჯარიმას. რა ხდება იმ შემთხვევაში, თქვა აღნიშნული დარღვევების განმეორების შემთხვევაში, რამდენი ლარი არის ჯარიმა ხელმეორედ გამოვლენილი იგივე სახის დარღვევაზე, იგივე სახის დაწესებულებაში?
ანუ იცით რა, ყოველთვის კოდექსში არის გათვალისწინებული, რომ თუ მეორედ მაგალითად მსგავსი ფაქტი წელიწადში ერთხელ განმეორება იქნება, მაშინ იცვლება ჯარიმა, მაგრამ ამ შემთხვევაში 1000 ლარი ჯარიმა რჩება ძალაში. ასევე რა პერიოდულობით ხდება ამ დაწესებულების კონტროლი ჩვენს რეგიონში და ზოგადად საქართველოში და რა სახის ასე ვთქვათ კონტროლი ხდება? ეს არის გეგმიური გადაშემოწმებები არა გეგმიური ეს არის გადაშმოწმების მიზნით ანუ რა სახის ინსპექტირების გზები არსებობს სადაც თქვენი სააგენტო ახორციელებს? სახელმწიფო კონტროლი ითვალისწინებს რამოდენიმე სახის. ეს არის ინსპექტირება, ინსპექტირება ხოლმე ხდება გეგმური, ჩვენ გვაქვს გეგმა, ყველა კონტროლქვემდებარე ობიექტი უნდა შემოწმდეს ვეთ კონტროლქვემდებარე ობიექტი, წელიწადში ერთხელ უნდა განხორციელდეს ინსპექტირება. მეორე სახის მექანიზმი არის დოკუმენტური შემოწმება, რომელიც უნდა ჩავატაროთ კიდე, ასევე ზედამხედველობა და აგრეთვე არის ნიმუშების აღება, რომელიც ჩვენ ვიღებთ ნიმუშებს, მერე ვაბარებთ ლაბორატორიაში. საინტერესოა, როგორი არის გასული წლების სტატისტიკა მსგავსი სახის დარღვევებთან დაკავშირებით? რამდენად იცვლება ეს რიცხვები დაჯერებული ობიექტების წლების განმავლობაში? აი, წელს იყო მაქსიმალური სხვა წლებთან შედარებით. კი, ასაგებია. თუ ხდება ით მონიტორინგი დაჯერებული ობიექტების და რამ დაახლოებით რა დროიშვალეში ხდება ხოლმე მსგავსი ობიექტების გადამოწმება, რამდენად თქვათ მათ გადამოწმება იცით როგორ ხდება? ეხლა ვიგიხსნით, ინსპექტირების დროს არის სხვადასხვა დარღვევა, შეიძლება იყოს კრიტიკული შეუსაბამობა, ამ შემთხვევაში ობიექტი იკეტება სანამ არ გამოასწორებს, და არის არეკრიტიკული შეუსაბამობა. ეს ნიშნავს, რომ ეს უნდა ამოიფხვრას შეუსაბამობა და ჩვენ ვაძლევთ ვადას. მაგალითად, რომ გითხრათ, ჩავატარეთ ინსპექტირება ვეტერინარულ აფთიაქში, მივეცით რეკომენდაცია და ვადა, გონივრული ვადა დაახლოებით ხოლმე ერთი თვე ობიექტის გამიჩნაზე. ანუ ვეთ პრეპარატები უნდა იყოს განლაგებული ცალკე კუთხეში, ცხოველთა საკვები უნდა იყოს განლაგებული სხვა კუთხეში და ხშირ შემთხვევაში არის კიდე სხვა ქიმიკატები, ეს უნდა იყოს გამიჯნული აუცილებლად. აი, მოქალაქეებისთვის რა ვთქვათ, როგორ უნდა მოექცეს თქვათ ის პირი, რომელმაც აღმოჩნდა მსგავსი სახის დარღვევა, ვის უნდა მიმართოს და როგორ არის შესაძლებელი თქვათ ამ პირებმა გამოვლენილი დარღვევების შემთხვევაში მოახდინა რეაგირება? ანუ თქვენ დაწესებულებას უნდა მიმართოს, სავარაუდოდ როგორ ხდება ეს? ანუ ჩვეულებრივად ზარი თუ რაიმე განცხადების შევსება? ჩვეულებრივად შეუძლია დატოვოს შეტყობინება ცხელ ხაზზე 15:00-ზე. როგორ ხდება აი არალიცენზირებული და ფასიფიცირებული პრეპარატების თუ საკვები დანამატების აღმოჩენა და თქვათ თუ ხდება იმპორტის შემთხვევაში როგორ არის მექანიზმი ამ ყველაფრის კონტროლის ჩვენი ქვეყნის მაგალითიდან გამომდინარე? ანუ ყველა ვეტერინარული პრეპარატი უნდა იყოს დარეგისტრირებული გარდა დიაგნოსტიკუმების. ამაზე მუშაობს სპეციალური სამართველო ჩვენ სააგენტოში და რეგისტრირებული ვეტერინარული პრეპარატების ნუსხა არის გამოქვეყნებული ვებგვერდზე. სურსათის ეროვნული სააგენტო გარდა თქვა ვეტერინარული დაწესებულებებისა სხვადასხვა დაწესებულების კონტროლსაც ახორციელებს პარალელურად. მაინტერესებს რა სახის დაწესებულებებს ეხება თქვენი არეალი და რა პერიოდულობით ხდება მათი შემოწმება? ვეტერინარიის კუთხით აუცილებლად პირველადი წარმოება, ჩვენ გამოწმებ პირველად წარმოებას, ანუ ფერმებს, თევზის მეურნეობებს ვამოწმებთ, ასევე მეფრინველეობას და მეღორეობის ფერმებსაც ვამოწმებთ. აი, ამაზე თუ შეგვიძლია თქვა, თუ იყო რაიმე უახლესი დარღვევები, ან თქვა თუ მოხდა ინსპექტირება გასული უახლესი წარსულის ფარგლებში. ეხლა ვახორციელებთ ინსპექტირებას. აქ იცით რაშია საქმე, ანუ ფერმებს როცა ვამოწმებთ, როცა ვახორციელებთ ინსპექტირებას, აუცილებლად ყველა ფერმა უნდა იყოს დარეგისტრირებული.
ბიზნეს ოპერატორად. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, აუცილებელი უნდა იყოს დარეგისტრირებული. ინსპექტირების დროს ჩვენ როცა ვამოწმებთ ხშირ შემთხვევაში ვაძლევთ რეკომენდაციებს. ანუ ეს რეკომენდაციები უფრო ეხებათ ასეთ საკითხებს, რომ თვითონ ფერმერი უნდა აწარმოოს დოკუმენტაცია, რა სახის პრეპარატებს იყენებს, იყო თუ არა მაგის ფერმაში ცხოველთა დაცემა, ან მაგალითად იყო თუ არა ჩატარებული რამე ანალიზები, ჩაბარებული იყო თუ არა დაცემული ცხოველის პათმასალა ლაბორატორიაში. ჩვენ აუცილებლი ვაძლევთ რეკომენდაციებს, რომ აწარმოონ დოკუმენტაცია. ასევე თუ არის მაგალითად გააჩნია რომელ ობიექტს ვამოწმებ, თუ არის მეთევზეობა, აუცილებლად ჩვენ ველოდნებით, რომ გამოყენებული წყლის ანალიზი აუცილებლად უნდა ჩაატაროთ. ხშირ შემთხვევაში კიდე ვიღებ ნიმუშებს. მაინტერესებს, რა საფრთხეების შემცველი არის, თქვა და გადაგასულია არა ლიცენზირებული პრეპარატების გამოყენება ცხოველებისთვის. რამდენად არის თქვა საზიანო მათი ჯანმრთელობისთვის, ან თუ არის რამდენად მძიმე შედეგი შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს? ვადაგასული პრეპარატი, რა თქმა უნდა, უკვე კარგავს თავის ფარმაცევტიულ თვისებებს და რა თქმა უნდა არ შეიძლება მაგის გამოყენება, მაგრამ გააჩნია რა პრეპარატი და ერთი უმოქმედო იქნება და მეორე რა ზიანს მიაყენებს, ეს უკვე პრეპარაცი არის დამოკიდებული. გაბატონია, მაინტერესებს თუ არის ცხოველთა და მედიკამენტთა ასე ვთქვათ სადიაგნოსტიკო ცენტრი ჩვენს რეგიონში და ვთქვათ მისი გამოყენების შემთხვევაში როგორ შეუძლიათ მოგმართონ მოქალაქეებმა და რა სახის მოსახურებას თავაზობთ? ანუ ეს და არის თუ არა ეს მოსახურებები ფასიანი? ანუ ვეტერინარული პრეპარატის ლაბორატორიულ კვლევაზე მეკითხებით, ხო? ნიმუშებს ჩვენ ვიღებთ. ჩვენ ვიღებთ ნიმუშებს და ვაბარებთ ლაბორატორიაში და ლაბორატორია იკვლევს რამდენად, ანუ რასაც წერია ეტიკეტზე და სინამდვილეში რა არის შემოდგენლობა, ამაზე ატარებს ცდებს და მე რამდენი ხანი ვმუშაობთ, არასდროს დარღვევა არ იყო ვეთ პრეპარატებზე. აი ვეთ აფთიაქების შემთხვევაში ძალიან ბევრი დაწესებულება დაჯარდა, როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე თელეკონის მასშტაბით. მაინტერესებს, რა საჭირო აღჭურვილება უნდა გააჩნდეს ვეტაპტიაქებს იმისთვის, რომ მათ შეძლონ იმ საჭირო გარემო შექმნა, რაც ვთქვათ იმ პროდუქტებისთვის არის საჭირო, რასაც მათ ისინი რეალიზაციას ახდენენ? ეს არის მედიკამენტები თუ ეს არის საკვები დანამატები? რა აღჭურვილება უნდა გააჩნდეთ ვეტაპტიაქებს და სხვა ვეტაწესებულებს? აუცილებლად უნდა კონდეს აღჭურვილება. მით უმეტეს ყველაზე მწვავე საკითხი იმ ვეტაპტიაქში, სადაც იყიდება იმუნოლოგიური პრეპარატები, აუცილებლად უნდა კონდეს მაცივარი ან კამერა მაცივარი, სადაც უნდა ინახებოდეს ეს პრეპარატი. თუმცა თვითონ კანონმდებლობა ითვალისწინებს სასჯელს იმისთვის, თუ ასეთი პრეპარატი გაიყიდება მაცივრის გარეშე ან სათანადო ტემპერატურის გათვალისწინების გარეშე. ეს აუცილებელია. ასევე ეს ეკუთვნის უფრო იმუნოლოგიურ პრეპარატებს და საერთოდ ასეთ დარღვევას თუ ჩვენ აღმოაჩენთ, ეს არის ძალიან მწვავე დარღვევა, კრიტიკული და ამ შემთხვევაში აფთიაქი ვერ გააგრძელებს ფუნქციონირებას, სანამ არ მოაწესრიგებს. ასევე არის ასეთი დარღვევა, რომელიც ჩვენ თვლით ძალიან მწვავედ, თუ კი ვეტაფთიაქში მუშაობს არასპეციალისტი, არავეტერინარი ან არავეტერინარული ვეტტექნიკოსი. ესეც დარღვევა, აუცილებლად უნდა იყოს სპეციალისტი. ეხლა იწყება ცხოველების გადამდებ დაავადებათა სეზონი, ასე ვთქვათ. მაინტერესებს, როგორი არის, როგორ ხდება ამ ყველაფრის კონტროლი, თუ ხდება ვაქცინაცია და რა პროგრამები არსებობს ადგილობრივი ფერმერებისთვის ცხოველთა სხვადასხვა დაავადებებისგან დაცვის მიზნით? როგორ შეიძლება მოგმართონ და რა სახის პროგრამებია ამ შემთხვევაში? სახელმწიფო პროგრამი ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვა და იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია, ჩვენ გვავალია პროფილაქტიკური ვაქცინაციის განხორციელება.
რომელ დაავადებებზე? ამ დაავადების ნუსხაში შედის ან ესეთი დაავადება, რომელიც არის საერთო ადამიანისთვის და ცხოველისთვის, ან ასეთი დაავადებები, რომელიც გავრცელების შემთხვევაში ძალიან დიდ ზიანს მიაყენებენ ან მეცხოველეობას. ანუ ჩვენ ვატარებთ პროფილაქტიკურ ვაქცინაციას ჯილეხის საწინააღმდეგოდ მანიფესტურ ზონებში, ანუ სადაც ადრე იყო დაფიქსირებული ჯილეხის შემთხვევები. თურქულის საწინააღმდეგო პროფილაქტიკური ვაქცინაცია მთლიანი სულადობის, ასევე ცოფის საწინააღმდეგო პროფილაქტიკური ვაქცინაცია შინაური ხორცისმჭამელი ცხოველების, ასევე მუშაობთ ბრუცელოზზე მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვის ჯირზე, ნოდულარულ დერმატიტზე და რა თქმა უნდა იდენტიფიკაცია ცხოველების. რეგისტრაცია. ეს ყველაფერი უფასო არის. ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის არის უფასო. რასაც შეეხება დანარჩენ დაავადებას, ეს ფერმერი უნდა მიიწვიოს კერძო ვეტერინარი, რომელიც განახორციელებს სათანადო პროფილაქტიკურ ვაქცინაციებს. ჩვენს რეგიონში ძალიან აქტიურად მისდევს ადგილობრივი მოსახლეობა, ასე ვთქვათ, ფერმერულ ცხოვრებას. მაინტერესებს თუ ხდება, ვთქვათ, მათი რაიმე საინფორმაციო კამპანიებით ინფორმირება აღნიშნული დაავადებების შესახებ და რა სახის პროგრამები არის, ვთქვათ, რომ მათი ცნობიერება ამ მხრივ გაიზარდოს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია, ვთქვათ, სხვადასხვა დაავადებების შესახებ და შესაძლოა დაგვიანებული კურნალობის გამო მათი ცხოველი იღუპება. ამ შემთხვევაში რა ხდება მათი ცნობიერების ასამაღლებლად, თუ არის მსგავსი რაიმე სახის პროგრამები? როგორც გითხარით, ჩვენ როგორც მუშაობთ აი სახელმწიფო პროგრამებზე, ხო, ეს ნიშნავს, თუ მთლიანი სულადობა იცრება რეგიონში, რა თქმა უნდა, ჩვენი სპეციალისტი ყველა ფერმერთან მივა და ყველა ფერმერის შეკითხვაზე პასუხს გასცემს, რა თქმა უნდა. ასევე თუ არის ცხოველთა დაცემა ან რაღაცა დაავადების შემთხვევა, ჩვენ გვიკავშირდებიან, გვეუბნებიან, რომ ასეთი პრობლემა გვაქვს. ხშირ შემთხვევაში ეს დაავადებები, რომელიც არ შედის სახელმწიფო პროგრამის ნუსხაში, ნუ რომელიც არის ფიზემეტორი კარბონკული პასტერელიოზი და ასე შემდეგ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ ავიღოთ პათმასალა, დიაგნოზი დავადასტუროთ, ჩვენი შედეგები მოსალოდნელი რა დაავადება აქვს ამ ცხოველს და მერე მივცეთ რეკომენდაციას მეპატრონის ფერმერს, რომ უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში კერძო ვეტერინარს. თუ არის ეს დაავადება, რომელიც შედის სახელმწიფო პროგრამაში, ამაზე უკვე ჩვენ მუშაობთ. გასაგებია. მაინტერესებს, რამდენად იგეგმება მიმდინარე წელს კვლავ ასე თქვა აქტიურად სხვადასხვა დაწესებულებების შემოწმება? კი, იმიტომ რომ აი რასაც შეგები თქვენ გაახმოვანეთ, ეს იყო ინსპექტირება, ჩვენ კიდე გვაქვს დოკუმენტური შემოწმება, კიდე უნდა ავიღოთ ნიმუშები, რა თქმა უნდა, და კიდე ზედამხედველობა განადგურებაზე ვადაგასული პრეპარატების. დიახ, კარგი. მადლობა ქალბატონ ლია, მე კი ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით სამცხე ჯავახეთში დაჯარიმებულ 11 ობიექტზე, მათ შორის იყვნენ ვეტაფთიაქები, ვეტერინარული კლინიკები და ზოომაღაზიები. ისინი 1000 ლარი დაჯარიმდნენ. რასახის საფრთხე შეიცავდა ვადაგასული პრეპარატების გამოყენება ფერმერებისთვის და ზოგადად რასაფრთხეს უქმნიდა აღნიშნული სოფლის მეურნეობას და მეცხოველეობას? ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ქალბატონ ლია ბექაური, სუსათის ეროვნული სააგენტოს საფრთხე ჯავახეთის რეგიონალური სამართლოს უფროსი. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმრობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი დავამშვიდობები შემდეგ კვირამდე.